კიდევ რამდენი ბავშვი დახოცეთ დღეს ლუკოილის საზღვაოს შეძენით. ისმის აქციის ერთ-ერთი მონაწილე შეძახილი. ბელგიაში დაძაბულობა იზრდება. Უკრაინელი მომიტინგეები მოითხოვენ ბოიკოტი გამოუცხადონ კომპანიას, რომელიც რუსეთთან არის დაკავშირებული. მათი თქმით, სწორედ ამით ფინანსდება რუსეთის ომი უკრაინაში. მე საწვავს ყოველთვის აქ ვყიდულობდი. აქციის მონაწილე მითხრა, რომ ამით რუსეთის ომს ვაფინანსებ. ასე არ არის. მე უბრალოდ საწვავს ვასხამ. Კერძო მფლობელობაში მყოფი კომპანია ლუკოილი რუსეთში სიდიდით მეორე საწვავის კომპანიაა და ბენილუქსის რეგიონში 260 ბენზინ გასამართ სადგური აქვს. ის დამოუკიდებელი კომპანიაა. უშუალოდ კომპანიას ევროკავშირის სანქციები არ შეხებია. Თუმცა აღმასრულებელი დირექტორი მას შემდეგ გადადგა, რაც მას პირადად დაუწესა დასავლეთმა სანქციები. ბელგიაში ლუკოილის ყველა ბენზინ გასამართ სადგური მუშაობს ფრენჩაიზინგის ხელშეკრულებით, რომელიც ავალდებულებს მათ გადაიხადონ სალიცენზიო გადასახადი ლუკოილის ბრენდის გამოყენების გამო. ეს თანხები საბოლოოდ რუსეთში ხდება. Თუმცა კომპანია ლუკოილი უარყოფს ამ ბრალდებებს. მარტში კომპანიის დირექტორთა საბჭომ ხარებს შეიარაღებული კონფლიქტის სწრაფად შეწყვეტისკენ მოუწოდა. We are acting here as a local company with ჩვენ მუშაობთ როგორც ადგილობრივი და დამოუკიდებელი კომპანია. სამუშაო ადგილით უზრუნველყოფთ ათასობით ადგილობრივს. ვიხდით გადასახადებს. როგორც იცით, ნავთობი რუსეთიდან მოდის. ასეთივე ვითარებაა სხვა ბენზინ გასამართ სადგურებზე, სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან რუსული საწვავია. ევროკავშირში უკვე ეძებენ რუსული საწვავის ალტერნატიულ წყაროებს. რამდენიმე თვეში ამოქმედდება ევროპული სანქციები, რომლებიც რუსული ნავთობის შესყიდვას გრძელავს.